შიც თავისი დაქვემდებარება. ამ ორი სურათის ერთმანეთთან კორესპონდენტი ყავს ვიზიდული. ეხლა თქვენ რეალურ დროში ხედავთ ჩხრეკა და კორდონი და ჩხრეკის ოპერაციის განხორციელებას, საველი კომპონენტი ამ ეტაპისთვის. Condition allow to conduct a that is a plan according with ტექნიკური ადმინისტრაციული ამ ეტაპზე პრობლემა არ გასილებული. მოწინააღმდეგეზე ამ ეტაპზე მიმდინარეობს შუალედურ შეფასებას, რომელსაც ყოველ დღე ნახსენები. აღნიშნულ so for their defense. დღეს ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში, JITEX-ში სტუმრად გვყავდა თავდაცვის მინისტრი და თავდაცვის ძალების მეთაური. ჩვენ მათ გავაცანით ნატო საქართველოს სწავლება 2025-ის მიმდინარეობა. საშუალება ჰქონდათ დაკვირდებოდნენ საშტაბო კომპონენტს, ასევე პირდაპირ რეჟიმში ენახათ საველე კომპონენტის მოქმედებები. სწავლება საერთო ჯამში მოგეხსენებათ ხელს უწყობს ჩვენი პირადი შემადგენლობის და შტაბების სტანდარტების დახვეწას, გაუმჯობესებას და გაძლიერებას, ასევე და ამასთანავე JITEX-ის შესაძლებლობის დახვეწას და წარმოჩენას.